შვილიშვილები. ყველა იქ ვინც ძის, ჩემი შვილიშვილები არიან. მე ვიყავი ერთი და ახლა შეხედე რამდენი ვართ. აქ არის ჩემი მეუღლე, აქ არის ჩემი ძმა, აქ არის ჩემი და, აქ არის ჩემი დისშვილები და ძმისშვილები. აქ არიან ჩემი ის თანამშრომლები, რომლებმაც მიუხედავად იმ პრობლემებისა, კომპანია არ დატოვეს, მე თქვენ მიხვდებით რაზეა საუბარი და კომპანიაში დამხვდნენ და ჩვენ გავაგრძელეთ ურთიერთობა. იყო დრო, ქალბატონო ხათუნა იყო დრო, როცა ჩვენ 600 თუ 6000 მარტო დაცვის თანამშრომელი გვყავდა. მაგრამ მოვა ის დრო და კიდევ უფრო დიდი დრო მოვა. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ ისეთი დრო მოვა. მე მალე მოვალ და საიდან მოდიხარო და ბაკურიანიდან მეთქი ვიღაცა მომწერა. გავაკეთე სტორზე რომ მე მალე მოვალ და ხალხი წერს საიდან მოდიხარო და მე ვუთხარი ბაკურიანიდან მეთქი. მოდი ბატონებო, ქალბატონებო, ერთი კარგი სატღირძელო მინდა ვთქვა და მინდა ვატღირძელო ადამიანები, რომლებმაც ჩვენ დღეს ძმობა, ძმაკაცობა და მეგობრობა, ურთიერთობა, სიყვარული და მინდა ჩემს შვილიშვილებთან იძმაკაცონ, იმეგობრონ და ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ჩემმა კომპანიის ხელმძღვანელმა მოიწვია სტუმრად და არიან ჩვენთან. ბატონებო, ქალბატონო მარი, ჩვენ ვთქვით, რომ მომავალში ჩვენ მთელ საქართველოს მოვიწვევთ და მოვიწვევთ ადამიანებს, რომლებიც ვერ გადაადგილდებიან თავისუფლად. ჩვენ მათ ყველანაირ დახმარებას გაუწევთ. მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ 60 წლის ვარ და ამ 60 წლის განმავლობაში ვისაც რა დავეხმარე, ეს იყო სახელმწიფო თუ სახელმწიფოსთან დაახლოებული პირები, ყველა წყალში ჩამივარდა მეთქი, ჩამეყარა და ვერაფერი. მე კაცს როცა პატივს ვცემ, არაფერს კი არ ველოდები, მაგრამ კაცს როცა კაცთან ძმაკაცობ, მეგობრობ, ურთიერთობა გაქვს, სადღაც უნდა შეხვდეს და გამართული სალამი მაინც უნდა გითხრას. მე მინდა უთხრა ნახევარ მსოფლიოს ის სკამი, რომელზეც დღეს ზის ადამიანი, ხო? და რო გონია თავისი საკუთარი, ეს არის ჩემი, შენი, ვისაც ბიუჯეტში ფული შეაქვს. მოხედავ როგორ ჩქარ-ჩქარა იცვლებიან და მერე ფარჩაგდებიან. ჩვენ ვიყავით, ვართ და ვიქნებით. ჩვენ ყოველთვის ქალბატონი ხათუნა ფეხზე დადექით, ბოდიშს გიხდით ქალბატონო, არის მათე მოტორსის, არ ვიცი, 40 წლის უკან მოვიდა, ახლა რამდენის ხარ ხათუნა? ახლა უფრო ლამაზი ხარ, რომ მოხვედი, ესეთი არ იყავი, გაგალამაზა მათე მოტორსმა, ხო ხედავ? და მინდა გითხრათ, რომ ხათუნამ ყველაფერი იცის. ჩვენი კომპანიის ჩათვალე 50%, 60%, ეს ადამიანებს ვერც კი წარმოუდგენია და კაცს რო უთხრა, ტყუილია, ტყუილი თუ არის, მოდი და ხათუნა გეტყვის, სად, ვინ, რა, როდის, მაგრამ ჩვენ არასდროს არ გაგვიკეთებია, რომ მოდი ამას ეს გავუკეთეთ, ან იმას ის ვაჩუქეთ, არასდროს არ მიკადრებია და იქ სადაც ვიყავი, იმან მასწავლა მოთმინება და ახლა უკვე ხალხს უნდა გავაგებინოთ რეალურად ჩვენ ამას ვაკეთებდით? თუ ვაკეთებდით ჩვენ ამას, მაშინ მოდი ვთქვათ ხმამაღლა რატო რა არის დასამალი, ხო? უკვე მე მინდა ვიძმაკაცო იმ ადამიანებთან, ვინც თავისუფლად ვერ გადაადგილდება, მაგათ ოჯახებთან მინდა ვიძმაკაცო და რაც შეგვეძლება ყველაფერს გავაკეთებთ. აწი თქვენ ვერ ნახავთ. თუ მე რაც მე მალე მოვალ და მე თუ მალე მოვედი, თქვენ ნახავთ, მე მალე მოვალ და მე თუ მალე მოვედი, პირველ რიგში აი ესენი იქნებიან ყველგან, სადაც საჭიროა იქ და ჩემს გვერდზე, ვინაიდან სხვა ადამიანი დღეს არ გიფასევს. ამას ეს ბავშვები დაგიფასებენ, ღმერთი დაგიფასევს, რომ ამათ გვერდზე უნდა დგომა. მოდი, ჩვენ დღეს მოვიწვიეთ აქ ახალგაზრდა გოგო ბიჭები და მე რა მინდა გისურვოთ, მე რა მინდა, როცა მიკითხებიან მე რა მინდა, მე არაფერი არ მინდა. მე თქვენ ნახეთ, აი თქვენი ტოლი გოგოებო ბიჭებო, თქვენი ტოლი შვილიშვილები მყავს და მე მინდა რომ მაგათთან იძმაკაცოთ, იმათმა თქვენთან იძმაკაცოს და საქართველოში არ იყოს პრობლემა და საქართველოში ყველა ადამიანი გრძნობდეს დაცულად თავს და გადაადგილდებოდეს როგორც საჭიროა ისე. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ ავტომობილებზე ვიზრუნოთ, გადასაადგილებელ სპეციალურ ავტომობილებზე და სტიპენდია დაგინიშნოთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ თქვენ კარგად იყოთ. ეს არ არის სტიმული. მე სტიმულს არ ვაძლევ, მე ვაძლევ კაცურ სიტყვას, რომ ეს ესე უნდა იყოს და შეცდომა იყო ჩემი ის, რომ გადაყოლილი ვიყავი ვიღაცეებზე. დამთავრდა, მორჩა. მარტო ახლა გადავერთვებით მთელი ჩვენი სამსახური, რაც ჩვენ საშუალება გვექნება, მოვეფერებით აი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს და რისთვისაც მადლობას გიხდით. ბატონო ვახო, ერთი წუთი მობრძანდით. ახობაძეს. მიესალმეთ ვახო ახობაძეს, ჩემი ძმა და მეგობარი. ჩვენ როგორ დავიწყეთ ძმაკაცობა? მე როცა ვნახე რომ ის რაღაცა კუთხით მაინც არ იყო კმაყოფილი, მინდოდა რომ ის წინ გაწეულიყო და მე მას ბედნიერი ყოფილიყო და რაც შემეძლო დავეხმარე, გვერდზე დაუდექი და ძმაკაცები ვარ დღეს და მომავალშიც ძმაკაცები ვიქნებით. მე არ ვარ ის კაცი, რომ დღეს რაღაცა მოგეფერო ერთი საათი და ხელი დაგიქნიო და კარგად იყავი უთხრა, არა. ჩვენ არც ერთ სუფრაზე ვახო არ დაგვავიწყდება. ჩვენ ძალიან მალე, ძალიან დიდ ქორწილს გადავიხდით ქუთაისში. მე შევპირდი ვახოს, რომ ერთჯერ როგორც მოიგებს ქალბატონო, ერთჯერ კიდე როგორც გახდება მსოფლიო ჩემპიონი, ახლა მოუმატე, იმიტომ რომ საშუალება მეტი მაქვს. ახლა მოუმატე და მაშინ შეგპირდი 200 კაციან სუფრას. ახლა შენ სუფრაზე 800 კაცი მოვა, ხო იცი ქუთაისი რამოდენაა. ამიტომ მე პასუხისმგებელი ვარ 300 კაცის თავისი ფაიტონით. კი, ფაიტონით. ფაიტონით კმაყოფილი, ხო, და მე კმაყოფილი ვარ ჩვენი ძმაკაცობის. მე მინდა როგორც თქვენ ჩემო ვახო, ვახოს ერთი ჭიქა მოუტანეთ. მე მინდა არა მოუტანე, ნუ აგერ მოიაცეთ. მე აგერ არის ვახო, აგერ. და მინდა ვახო თქვენთან ერთად აი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს მოულოცო ახალი წელი და ყველა დღესასწაული. ბავშვებო, მე დარწმუნებული ვარ, რომ არის ბედი, იღბალი და იღბალი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თქვენ ფეხზე დადგეთ. კოცნით გეხვევით და თქვენ დღეიდან ხართ ჩვენი ოჯახის წევრები. როგორც არის გაფორმებული ჩემი რიგითი თანამშრომელი, იგივე თანამშრომლები იქნებით კომპანია მათე მოტორსის. გისურვებთ წარმატებას და ერთი წუთით ვახოს მოусმინოთ. გაიხარეთ, კარგად იყავით და ჯანმრთელად იყავით ყველაზე. გაიხარეთ ყველანი. გისურვებთ წარმატებას, მარი. ბატონმა გელამ დადო პირობა, რომ დღეს ეს ადამიანები ჩვენს გვერდით იქნებოდნენ და გაიზიარებდნენ ჩვენს ბედნიერებას. ისინი აქ არიან. ეს ადამიანი მართლა ასრულებს პირობას და ჩვენ უნდა მივეყრდნოთ და ვიმედოთ მას და თქვენ მართლა მოხვალთ. თქვენი ჭირიმე. ბაკურიანიდან დიდი მადლობა, თქვენ კარგი ფეხი გაქვთ, ხო? ძალიან. ჰა, გული? გულიც კარგია, უკეთესი და მე მალე მოვალ. დიდი მადლობა. ახლა ჩვენ ეს საბერძელო მივირთვათ ყველამ და ქალბატონი მარიამი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს გადასცემს საჩუქარს. გისურვებთ წარმატებას. ბრძანა, ეხლა ჩვენ გადავცემთ მათ კონვერტებს, აქ არის საჩუქრები, ბავშვებო, გილოცავთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მათე მოტორსი და ბატონი გელა ყოველთვის თქვენს გვერდით იქნება და თქვენ იქნებით ჩვენთან ერთად ყოველთვის, თუ გავმართავთ კორპორატიულ საღამოს და რაიმე ღონისძიებას, თქვენ აუცილებლად იქნებით ჩვენს გვერდით. ძალიან გვიყვარხართ.. მარიამ, სკამი არის ყველა დროებით გაიხარე. ყველა სკამი. წარმატებები. ვახო, მე დღეს ვარ უზომოდ მადლიერი. შენც ხარ მადლიერი, მარიამის და მთელი ჩვენი გუნდი. რატომ იცით? ჩვენ ვთქვით, რომ მოდი აი ამ გოგო ბიჭებს მოვეფეროთო, ხო? აი ამაზე უკეთესი მოსაფარებელი არავინ არ არის დღეს და ულამაზესები არიან, კარგები არიან. აგერ არის ვაჟკაცი ბიჭი. აი ჩვენ ვთქვით, რომ აი ამ ჩვენ პატარა ღონისძიებაზე, მარი, აი ეს ადამიანები მოგვეწვია და მინდა შეგპირდეთ, რომ თქვენ სულ ჩვენს გვერდზე იქნებით. არასდროს არ დაგვავიწყდებით და ღმერთს ვთხოვთ, რომ ყველანი კარგად იყოს. მე ერთი ადამიანი შეიძლება მართლა ვიყო ქვეყანაში, რომელიც რასაც ამბობს, იმას აკეთებს და ღმერთმა ქნას, რომ მომცეს იმის შესაძლებლობა, რომ თქვენ ისე მოგეფეროთ, როგორც ჩემს შვილიშვილებს. თქვენ არ იფიქროთ, რომ მე სადმე დამავიწყდებით. პირიქით, სადაც იქნება მათეს ქორწილი, აი იქ იქნებით თქვენ და მათე ჩემთვის ყველაფერია, თქვენ იცით და ჩემი შვილიშვილები. მოდი მარი, ვადღერძელოთ ჩემო ვახო, ვახო, ახობაძეს და აი ახალგაზრდებს გაუმარჯოს! კარგად იყავით. გაიხარეთ კიდე და კიდე მადლობა. და გაიხარეთ უცებ კარგად იყავით და ჯანმრთელად იყავით. ოჩა. ოჩა. გაუმარჯოს! გზაც უფრო დამძიმდებაო. არუ არალო და არულალო და არულალო და აღზე მასავალ მარილზე და აღზე მასავალ მარილზე მარის მოვიტან ბროლსაო და ჯერ დედას გადავეხვევი, ჯერ დედას.